გამარჯობათ, მინდა მივესალმო ყველას, ვისაც ჯერ კიდევ შეუძლია ფიქრი, აზროვნება და აქვს იმის უნარი განსაჯოს რა არის კარგი და რა არის ცუდი. მოკლედ მე მინდა ამიტომ შევეხო ადამიანების იმ კატეგორიას, რომლებიც ძალიან ცუდ მოსაზრებებს აფიქსირებენ ჩვენი დროის უდიდესი წმინდანების მიმართ და კონკრეტული მიმართულება აქვთ ბერი ნიკოლოზისა და მამა გიორგი ბასილაძის მიმართ, ადამიანები, რომლებიც ცდილობენ ამ ორი უზარმაზარი ბუმბერაზის წმინდანის ღვაწლის შებღალვასა და შელახვას. პირველი მინდა დავიწყო თეოდორე გიგნაძეთი, ადამიანი, რომელიც თავისი მთელი ძალითა და გონებით ცდილობს, რომ კონკურენცია გაუწიოს. მე ესეთი შთაბეჭდილება მრჩება, რომ ეს თეოდორე გიგნაძე ჩვეულებრივად ცდილობს კონკურენცია გაუწიოს თავისი დროის უზარმაზარ წმინდანებს და მე მინდა უბრალოდ მოწოდებით ვთქვა, რომ თავი დაანებოს წმინდათა დევნას. მამა გიორგი ბასილაძე არ არის მისი სახსენებელი ყოველ შემთხვევაში და არც ბერი ნიკოლოზი, იმიტომ რომ ამ ადამიანებს ძალიან დიდი ღვაწლი აქვს საქართველოსთვის, ღვთის წინაშე ძალიან დიდი მოღვაწეობით ცხოვრობენ და არანაირი უფლება არ აქვს თეოდორე გიგნაძეს ისაუბროს მათზე. ჯერ მათოდენი გაიაროს, ჯერ იმდენი ტანჯვა და წამება გაიაროს სამცხობაში, რამც ამ ადამიანებმა გაიარეს მხოლოდ ქართველი ერისთვის და მერე ექნება უფლება ილაპარაკოს ესეთ მოღვაწე ადამიანებზე. ასევე მიმართავ იმ ეგრეთ წოდებულ მღვდელს, რომელიც ბათუმში, აჭარაში მოღვაწეობს, ახალგაზრდა ბიჭი, რომელიც საუბარიც არის აბსოლუტურად ამაზრზენი და შემაწუხებელი სულისთვის, იმიტომ რომ ეს ახალგაზრდა ბიჭი, ეს ცხვირ მოუხოცავი ღლაპი, არ ვერიდები ამ სიტყვას, იმიტომ რომ ეს არის მართლა ცხვირ მოუხოცავი ღლაპი, რომელსაც ჩაუცვავს ანაფორა და მიაჩნია, რომ უკვე всё აბსოლუტურად ყველაფერში არის გათვითცნობიერებული და გარკვია ზოგადად რა არის ღმერთი და ასე შემდეგ. სამოსელი არნიშნავს იმას, რომ უკვე შენ ხარ, კარგად მიხვდება ვიზეს ვაპარაკო, ასევე ადამიანი, რომელიც მამა ნიკოლოსსა და მამა ნიკოლოზის მრევლს უწოდებს სექტას და შეცდომილებს, შენი წონა პირდაპირ მნიშვნელობით ამ დიდ წმინდანებს ექნებათ ცემლი და ოფლი დაღვრილი თავიანთი მოღვაწეობის დროს. ასე რომ შენ ახალგაზრდა ადამიანო, შენ მღვდელი არ ახარ. მღვდელი აუცილებლად წმიდა უნდა იყოს და წმიდანი უნდა იყოს. მე ყოველას შევახსენებდი თქვენ სასულიერო პირებო, რომლებიც ხშირად ღებულობთ, ატარებთ წირვას, ლოცვას და დაფარნა რო ხელში გიჭირავთ, კარგად მოგეხსენება, და დაფარნა ხელში არ უნდა გეჭირო. თქვენ თუ წმინდანები ხართ და თქვენ თუ ღირსეული სამღვდელოები ხართ, დაფარნა სულიწმინდის მადლით უნდა დაიწეოდეს, მაგრამ თქვენ არც ღმერთ შემოსილობის აკცანთ და არც, ესე იგი, განღრთობილი ადამიანების არაკცანთ. მამა გაბრიელზე დღედაღამე გაიძახით, რომ ის ახლა წმინდანი გახდა. ახლა კი არ გახდა, მამა გაბრიელი ძალიან დიდი წმინდანი იყო თავისივე სიცოცხლეში და წმინდანი არის დღესაც. და წმინდანი იქნება უკუნთი უკუნისამდე. აი თქვენ არასოდეს არ იქნებით წმინდანები. იცით რატომ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მოინანიოს და გახდეს, ან თუნდაც მარიამ ეგვიპტელის, მოსე შავიცხოვ, ძალიან ბევრი წმინდანი ცხოვრება შეგვიძლია ავიღოთ, მაგრამ ისინი იყვნენ ცარიელი ჭურჭლები და მათ შეავსეს საკუთარი თავი ზუსტად იმ ღვთის მადლით. თქვენ კიდე გავსებული ხართ ათასნაირი ნაგვით. მართლა ნაგვით ხართ გავსებულები. პირველი იქიდან დავიწყებდი, რომ ეკლესიაში ადამიანები მოდიან იმისათვის, რომ მათ იქ იპოვონ ღმერთი. და თქვენ რას აკეთებთ ამ დროს? თქვენ ღმერთს აკარგინებთ ეკლესიაში ფულის გამო. აი ეს არის თქვენი მთავარი დანიშნულება, რომ თქვენ ფულის გამო ადამიანებს ღმერთი დააკარგინოთ. თქვენ ღმერთს არ ეძებთ. თქვენ ღმერთისთვის არ, თქვენ ღვთის წინაშე არ ლოცულობთ. თქვენ ღვთის სადიდებლად არ ატარებთ წირვალოცვას. თქვენ იმისათვის გყავთ მრევლი, რომ თქვენ აუცილებლად გჭირდებათ ფული. და რატო, ანუ რაში გამოიხატება ის, რომ თქვენ ფული გჭირდებათ? დადებული გაქვთ, ესე რუსულ ჟარგონს გამოიყენებ, სტავკები გაქვთ ნათლობაზე, ჯვრის წერაზე, წესის აგებაზე.
თუ ვიღაცას ფული არ აქვს, ჯვარი ვერ უნდა დაიწეროს, ბავშვი ვერ უნდა მონათლოს და თუნდაც მიცვალებული წესი არ უნდა აუგოს. თქვენი შიდა პოლიტიკაა ეს, რომ ადამიანებმა დაკარგონ ღმერთი. თქვენი ვალდებულებაა ეს. Ну, რაც შეიძლება ერთ-ერთმა საცოდაო მღვდელმა ძალიან ცუდად მოიხსენია მამა გიორგი ბასილაძე და ბერი ნიკოლოზი. არ ვიცი ვინ არის. ვიღაცა ეტყობა იმერეთში არის და იქ სწირავს და იცი რა არის, მე მინდა ვიმართო ყველა იმ სასულიერო პირს, რომლებიც ადამიანებს უკრძალავენ მამა ნიკოლოსთან მისვლას, ვაი თქვენს პატრონს. ჯერ თქვენ ხართ ზომბები. ზომბები ხართ და რას ემსახურებით, ჯერ თქვენაც არიცით. და თქვენ თვითონ მიექანებით ჯოჯოხეთში და ამ რელსაც მიიყოლებთ უკან. ძალიან კარგად იცით თუ რასაც ამბობენ წმინდანები, როგორ აფრთხილებენ ადამიანებს, რომ ისინი აუცილებლად უნდა იყვნენ თავიანთი დროის წმინდანებთან. თუნდაც სიმეონ ახალი ღვთისმეტყველი ძალიან შემაგონებელი სიტყვებით ეუბნება ქრისტიანებს, რომ ვინც თავისი უახლოესი დროის წმინდანს არ მიეწებება და მას არ გაყვება, ის აუცილებლად განგდებული იქნება პირველი საუკუნეების წმინდანებისგანაც. რამე თუ არინება იმ ადგილას დგომა, რომელიც ღმერთმა საუკუნეთა უწინ განუსაზღვრა მასო. ეს ამას ამბობს წმინდა სიმონ ახალი ღვთისმეტყველი, მაგრამ თქვენთვის დღევანდელო სამღვდელოება, თქვენთვის წმინდანები არიან ხოლმე გასულ საუკუნეებში, საზღურებს გარეთ. ანუ თქვენთვის არ შეიძლება, რომ საქართველოშიც იყო წმინდანები. მაგალითად, მამა გაბრიელი, რომ სიცოცხლეში წმინდანი იყო, სიცოცხლეს უმწარებდით. და დღეს გაგიხდათ მამა გაბრიელი წმინდანი? თქვენ რომ მამა გაბრიელს წმინდანად თვლიდეთ, თქვენ მამა ნიკოლოზის ასეთ დევნაში იქნებით? და ადამიანებს იმას ეტყვით, რომ ნიკოლოზისთან არ მიხვიდეთ, იმას ის სექტაა და ასე შემდეგ. საერთოდ იცით სექტა რა არის? ან საერთოდ თუ იცით სექტა რის შემდეგ შეიძლება ეწოდოს ამა თუ იმ ხალხის დაჯგუფებას? ანუ ეს იმდენი განათლებაც კი არა გაქვთ. თქვენ სულიერად ხართ ნოლები. აი, ნოლები ხართ სულიერად, იმიტომ რომ თქვენ უბრალოდ არ იცით რა არის ღვთისმადლი. ერთ-ერთმა სასულიერო პირმა უბრალოდ გააკეთა ესეთი სასაცილო განცხადება, რომ როგორ შეიძლებაო ღმერთ შემოსილი მამა ეწოდოსო, მამა გიორგი ბასილაძესო და მადლშემოსილი მამა ეწოდოსო. როგორ თქვენ სამღვდელოება არა ხართ მადლშემოსილები? აბა, წირვას რისთვის ატარებთ? იმ წირვის მადლს არ მოიმუშაკებთ? რა თქმა უნდა, აი ნახეთ, თქვენ თვითონ აღიარებთ თქვენს თავს, რომ თქვენ მადლს არ მოიმუშაკებთ ამ შემთხვევაში. თქვენ არა ხართ მადლმოსილნი. გამიგეთ რა ხდება? ადამიანი, რომელიც წირავს და მადლს არ მოიმუშაკებს, ადამიანი, რომელიც მადლისთვის არ წირავს და ის მადლშემოსილი, მისი წირვა არ არის, მის წირვაზე დგომა არაფერს არ ნიშნავს. ასევე წმიდა მამები ამბობენ ესეთ რაღაცას, რომ მონასტერი, რომელსაც არ ყავს წმინდანი, ის ემსგავსება საერთო საცხოვრებელს. კარგად დაფიქრდით, ბერებო, და კარგად დაფიქრდით, მონაზვნებო. რამდენი წმინდანები ყავთ მონასტრებში? რამდენი წმინდანი ყავთ? ხო არ გამოგდით ეს თქვენი ეგრეთ წოდებული მონასტერი საერთო საცხოვრებელს უნდა გემსგავსად? თქვენ როგორ გგონიათ, ყოველთვის ესე იქნება? ქართველი ხალხი არ არის დებილი, მინდა გითხრათ. ქართველი ხალხი არის ზუსტად ის გონიერიერი, რომელიც ღვთისაგან მოდის. თქვენ უჩიჩინებთ ადამიანებს, შეტენეთ ადამიანებს ურიებისა და ებრაელების წიგნები და უმტკიცებთ ადამიანებს, რომ ქრისტე იყო ებრაელი, დედა ღვთისმშობელი იყო ებრაელი. თქვენ გინდათ უარყოთ იოანე ზოსიმეს სიტყვები? თქვენ ამ ყველაფერს უარყოფთ. თქვენთვის ქრისტე ღმერთი დედამიწაზე მხოლოდ და მხოლოდ ერთხელ მოვიდა. მაგრამ სამწუხაროდ, თქვენ და სამწუხაროდ ქრისტე ღმერთის სახარებაში, მათე სახარების ბოლოს ამბობს ესეთ რამეს, რომ წადით და მონათლეთ ყოველი ერი სახელთა მამისათა და ძისათა და სულისა წმიდისათა და მე თქვენთანა ვარ ვიდრე საუკუნის აღსასრულამდე. ეს ნიშნავს, ეს ზუსტად იმას ნიშნავს, რომ ქრისტე ღმერთს არც არასოდეს არ დაუტოვებია დედამიწა. თქვენთვის ქრისტე არის ღმერთი, რომელიც არის ცაში, რომელსაც არ ვადარდებთ, რომელიც რაღაც თქვენ დრაკონული წესებით აღრჩობთ ადამიანებს და ამისათვის ღმერთი აუცილებლად პასუხს მოგთხოვთ. თვითონ ღმერთი თუ კი ამბობს, რომ მე თქვენთანა ვარ ვიდრე საუკუნის აღსასრულამდე, თქვენ ვინ მოგცათ იმის უფლება, რომ ღმერთი შეზღუდოთ?
არ არსებობს იმაზე დიდი მკრეხელობა ადამიანმა ღმერთის შეზღუდოს. ეს სამყარო ღმერთმა გააჩინა და ვისი და რისი სახითაც უნდა ზუსტად ისე მოვა ადამიანთან. ღმერთი ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ადამიანი აცხონოს, მაგრამ თქვენ ცდილობთ, რომ ხელი შეუშალოთ ღმერთთან. ძალიან ბევრს დაუწყია ომი თქვენაირ ეშმაკებს, ძალიან ბევრს დაუწყია ომი, მაგრამ არავის არ მოუგიათ. ამიჯერეთ, ყველა მიწისაგან პირისა აღგვილა და დამიჯერეთ, თქვენც ესე დაგემართება ძალიან მალე. მე უბრალოდ გული მტკივა იმ ადამიანებზე, იმ ქართველებზე, რომლებიც მოშიებულები, მოწყურებულები არიან სიმართლეს და თქვენ უმალავთ სიმართლეს. თქვენ ადამიანები, რომლებსაც მაღალი იერარქია გიჭირავთ, სასულიერო იერარქიები, ეშმაკებივით მიგიტაცებიათ. ეს ზუსტად იმიტომ ხდება, რომ დღეს ბოლო ჟამია. დღეს ძალიან ცოტაა დარჩენილი ქვეყნიერების აღსასრულამდე და როგორც წმინდა მამები ბრძანებენ, ბოროტი ხნავს დღეს დედამიწას და ღმერთიც აცლის. იმიტომ კი არა, რომ ეს ღმერთს უხარია, უბრალოდ იმისთვის, რომ ღმერთმა კარგად დაანახოს ყველას, რომ თვითონ არ ერევა არავის საქმეში. ის უბრალოდ მოდის ძალიან ბევრჯერ. თქვენ ხართ სამღვდელოება, რომელმაც ძალიან ბევრ წმინდანს, ძალიან ბევრ წმინდანს გადაუსვით ხაზი, ძალიან ბევრს. მაგალითისთვის მინდა ავიღო მამა ანდრია ყურაშვილი. და დაეხმარეთ ამ ადამიანებს სიკვდილში და სტრატეგიულად მოიცილეთ ეს ადამიანები, მაგრამ ისინი თქვენ და საუბედუროდ არ მოცილებულან. ისინი ზეციერი საქართველოდან, ისინი ზუსტად იმ წერტილიდან იცავენ საქართველოს, რომელიც წერტილიც ღვთისათვის სათნოა. მათ თავი შესწირა სამშობლოს, სიმართლეს. სიმართლე არის ღმერთი, ამიტომ სიმართლეს ყველაზე შინია. კარგად დაიმახსოვრეთ ეს სიტყვები. ეს სიტყვები მე არ მეკუთვნის. ეს სიტყვები ეკუთვნის ბერ ნიკოლოს, რომ სიმართლე არის ღმერთი და ამიტომ სიმართლეს ყველაზე შინია და სიმართლეს ყველაზე მეტად თქვენ გეშინია, თქვენ საცოდავებო. გაიგეთ? დავიწყოთ მამა თეოდორე ჩიხლაძე, რომელიც ახალგაზრდა 33 წლის ბერი, რომელიც თვითმფრინავების საქმეზე დახვრიტეს, ალბათ ყველას კარგად ემახსოვრება. მამა ანდრია ყურაშვილი, რომელიც კამანში დახვრიტეს. დედა ანასტასია, რომელიც მჯდომარე, დედა ანასტასია სახელით არის ცნობილი, რომელმაც 60 წელი, 60-65 წელი იჯდა ეს ადამიანი. ფეხები ბარზაკებზე, წვივები და ბარზაკები ქონია შეხორცებული, უკვე შეერთებული ერთმანეთისგან. თქო წარმოგიდგენიათ, ეს რამხელა ღვაწლია, რომ ადამიანმა აი ამ დონეზე შესწიროს ღმერთს თავი. Ну, თქვა ის უცხოა რა, საკვირველია. გავაგზელებ мама ვიტალი სიდორენკო, რომლის აფლავზე ძალიან ბევრი ისასწაული ხდება და ადამიანები კურნებას ღებულობენ. ეს ადამიანები არც ერთი არ არიან დღეს წმინდანებად შერაცხულები. ილია ჭავჭავაძე როგორც იქნა, წმინდანებმა გაიმარჯვეს და ილია მაგითი შერაცხეს წმინდანად. აგაკი წერეთელი, ვაჟებ შაველა, ესენი არიან აი ბუმბერაზი წმინდანები. გამიგეთ? ბუმბერაზი წმინდანები არიან. ვაჟებ შაველა, აგაკი წერეთელი, გალაქტიონ ტაბიძე თვითმკვლელად შერაცხეთ, თქვენ ნაძირალებო. თქვენ ხო ძალიან კარგად იცით, რომ გალაქტიონს თავი არ მოუკლავს, მაგრამ თქვენ ახარ დამპალი თესლის მოდგმა. თქვენ არასოდეს არ აღიარებთ ამას, იმიტომ რომ თქვენ ეს არ გინდათ. არ გინდათ რომ თქვენ ეს აღიაროთ. თქვენ ჭეშმარიტების მოძებნასა და მის მოკვლაში ხართ პროფესიონალები, იმიტომ რომ თქვენი სული არის ზუსტად იქითკენ. თქვენ ძალიან იცით რა არის, ბევრი ადამიანი დღეს ადამიანი არ არის. ადამიანების ფორმა აქვთ მიღებული და ისინი კაცთა შორის დადიან, ეშმაკები ხართ. და ზუსტად თქვენზეა ნათქვამი, რომ ბოლო ჟამს სატანას შევახთ ისახში, დაჯდება ღმერთის ტახტზე და ღმერთად გამოაცხადებს თავს. რას ნიშნავს ეს სიტყვები? ნეტავიზია ნათქვამი. Ну, каргит, ერთ-ერთმა მღვდელმა ძალიან დიდი მოწიწება გამოიჩინა მეუფე კალისტრატეს მიმართ, რომელმაც თქვა, რომ მეუფე კალისტრატეო მამა გიორგის იხსენიებდაო და ასე შემდეგ და ასე შემდეგო. კალისტრატი არისო ის მღვდელმთავარი, რომელიც მამა გიორგის სიტყვიერად უჩერებდა ხო მღვდელმოქმედებას? ოდესაც მღვდელმოქმედება უჩერებენ სასულიერო პირს, ეს აუცილებლად უნდა იყოს დასაბუთებული და თუ რატომ უჩერდება სასულიერო პირს მღვდელმოქმედება?
წამოვიდნენ მამა გიორგის მრევლი, მივიდნენ პატრიარქთან და ყველაფერი აუწყეს. ასაკვირველია, პატრიარქმა აღუდგინა მას ღვთიელმოქმედება, მაგრამ მეუფე კალისტრატემ არა. რას ნიშნავს ეს? ანუ დავიჯერო, ილია მეორეს არ აქვს იმდენი გავლენა თავის სამწყსოში, თუ შეიძლება ესე ეწოდოს, რომ თვითონ ვიღაცას აღუდგინა ღვთიელმოქმედება და იქ ვიღაცა კალისტრატემმა და ვიღაც ეგრეთ წოდებულმა მაღალმა იერარქებმა, რომ თავიანთი ნებით არიპარპაშონ, არ ქონდა მაგის უფლება? ჰა? რას ნიშნავს ეს? ეს იმას ნიშნავს, რომ დღეს საქართველოში სასულიერო დასი დაემხო. ეხლა კი არა, მაშინ დაემხო, როდესაც აი ეს ეგრეთ წოდებული სასულიერო პირები როდესაც მოვიდნენ სათავეში. მე მინდა გავიხსენო მამა გაბრიელის სიტყვები და ძალიან კარგი შენიშვნით მინდა შევნიშნო ასევე, რომელიც ერთ-ერთი წიგნი არის, ესეთი ქვია შოკური თერაპია, არაჩვეულებრივი წიგნია. მინდა რომ ეს წიგნი მთელ საქართველოს სამაგიდო წიგნად ქონდეს, ამას როგორც სახარებას კითხულობდნენ ყოველდღე ქართველები, იმიტომ რომ აი აქ ძალიან დიდი ჭეშმარიტება წერია. მამა გაბრიელს კითხეს ესეთი რამ, რომ მამა გაბრიელ, ნუ როდის გავწყინდება საქართველო? ესეთი კითხვა დაუსვეს და მამა გაბრიელმა ძალიან არაჩვეულებრივი პასუხი გაცა, კარგი და დამაფიქრებელი პასუხი. განაგავრცენებული არ არის შვილო საქართველო, რომ ამდენი ბერმონაზნობა გაჩნდა საქართველოში. იყო დრო, როდესაც ერთადერთი ბერი ვიყავი საქართველოშიო. ეს არის ბერი გაბრიელის სიტყვები და მე მინდა კითხვა დავსვა ესეთი და აი აქ წიგნში არის კიდევაც შენიშნა გაკეთებული. რატომ ამბობს მამა გაბრიელი ერთადერთი ბერი ვიყავიო? რა ილია მეორეს ართული და ბერად? ან სხვა ბერებს? რატომ ამბობს ამას მამა გაბრიელი? თქვენ, რომლებიც მამა გაბრიელს დღემდე ებრძვით სასულიერო პირებო, იმითი რომ მიგაჩნიათ, რომ კი არ მიგაჩნიათ, გეშინიათ მამა გაბრიელის, დღემდე გეშინიათ. დღემდე გეშინიათ მამა ნიკოლოზის, მამა გიორგი ბასილაძის, დღემდე გეშინიათ იმ უზარმაზარი წმინდანების, რომლებიც ჩვენ გვერდით იყვნენ და დღეს აღარ არიან, მეუფე ილარიონ სამხარაძე, რომელიც თქვენი დიდი ძალის ხმევი ძალიან ბევრჯერ პირველ რიგში ბოდვის ეპარქიდან გააძევეთ მეუფე ილარიონი და საგიჟეში გამოამწყდიეთ ისევე როგორც მამა გაბრიელი. ცოტა ფანტაზია მაინც გეყოთ, აი სიტყვები მაინც შეცვალეთ, უბრალოდ რაღაცით დამაჯერებლად მაინც მოგვატყუეთ. არ შეიძლება, ნუ ყველა გიჟი იყოს, არა? ესე იგი, მე მამა გაბრიელი იყო გიჟი, მეუფე ილარიონი იყო გიჟი, მამა გიორგი ბასილაძე იყო გიჟი, მამა ნიკოლოზი არის გიჟი. ჭკვიანები ვინ ახართ, აბა მითხარი? ტექსტი მაინც შეცვალეთ, ცოტა დამაჯერებელი მაინც გახდეს თქვენი არგუმენტი. ნუ თუ არგუმენტია, ეს არ ვიცი რა არის, ცოტა დამაჯერებელი მაინც გახდეს და ადამიანისთვის მისაღები მაინც გახდეს. მაგრამ მადლის არ გაძლევთ უფლებას ტექსტი რო შეცვალოთ, მადლი არ გაძლევთ უფლებას ხალხი მოატყუოთ, მადლი არ გაძლევთ უფლებას თქვენს ჭკუაზე იპარპაშოთ. აი ეს არის. ჩვენ დღეს მევლაპარაკობ ერთი ადამიანი, ხვალდაზეგ ძალიან ბევრი ადამიანი ამყვება, ხვალდაზეგ ძალიან ბევრი ადამიანი დაინახავს თქვენს უნიათობას. თქვენ ახართ ვაჭრები, რომლებსაც განგიზრახავთ მადლი გაყიდოთ, ქრისტე გაყიდოთ. და მე მინდა არაჩვეულებრივი აი ამ შოკური თერაპიიდან წავიკითხოთ პატარა სიტყვები, რომლებიც ძალიან დიდი მნიშვნელობის არის და რომელიც ეკუთვნის ჩვენს უზდიდეს უზარმაზარ მოძღვარს მამა ნიკოლოს, რომელიც არის საქართველოს მხსნელი, გადამჩენელი მეფე და პატრიარქი. პირდაპირ მეფე და პატრიარქი. თქვენ არ გინდათ რომ ეს ესე იყოს, მაგრამ ის აუცილებლად არის მეფე, ის აუცილებლად არის პატრიარქი, რომელიც თვითონ დიდი მამა გაბრიელი ბრძანებდა, რომ ანტიქრისტეს, თვითონ ქრისტე ღმერთი დახვდება საქართველოში დიდების ტახტზე დაბრძანებული. ზუსტად აი ეს დიდებული ქრისტე ღმერთია ბერი ნიკოლოზი, რომელსაც თქვენ ასე დევნით, რომელსაც თქვენ ასე მალავთ, ძალიან კარგად იცით. ყველამ კარგად იცით თუ ვინ არის რეალურად ბერი ნიკოლოზი. ყველამ კარგად იცით, მაგრამ უბრალოდ გეშინიათ ამის აღიარების, იმიტომ რომ თუ კი თქვენ ჭეშმარიტებას აღიარებთ, მაშინ დაემხობა თქვენი ამ მიწიური დიდება. აი ეს არის ადამიანი, რომელიც იღწვის მიწიური დიდებისათვის, ის აუცილებლად კარგავს ზეციურ დიდებას. აუცილებლად. და თქვენ ხართ ეს ადამიანები, რომლებიც კარგავთ ზეციურ დიდებას.
და მოიმუშაკებთ ხოლმე მიწიერს. ამიტომ თქვენ კარგად უნდა მოისმინოთ თუ რა წერია აი ამ არაჩვეულებრივ წიგნში. მესია უდრის მხსნელს. ნიშნავს ცოდვებისაგან განმათავისუფლებელს. ამიტომ იყო იესო მხსნელი, გააგებინა ხალხს თუ რა იყო ცოდვები, საიდან იჭერდა სატანა. გაგრძელება. მითხრა ჯერ კიდევ 2000 წელში ახალი დაწყება 2010 წლიდან ძლიერად 2012-დან. ანუ ახალი თქვენ მიერ იწყება ეს ყველაფერი, მაგრამ 10-დან იწყება ყველაფერი და 12-დან ნელ-ნელა იწყება თქვენი დამხობა. კარგად დააკვირდით ამ სიტყვებს. როდესაც ქუჩაში უპატრონოდ დავწანწარებდი, მაშინ შემიფარა და მიმასპინძლა ავთო. არც ერთ ადამიანს არ ივიწყებს. ბერი ნიკოლოზი არც ერთს, თუნდაც მათ ელემენტარულ გაწეულ დახმარებას. ჯერ კიდევ 1997 წელს მითხრა მეუფე ილარიონმა. სამხარაძეზია საუბარი. საინფორმაციო ომი ჩვენ წაგებული გვაქვს რუსებთან, ამიტომ სულ სიცრუეები წერია ინტერნეტში. უმძიმესი მდგომარეობა, რაც ხალხმა არ იცის. მე პატარა შენიშვნას გავაკეთებდი. თუ ესეა და თუ ესენი გიჟები არიან, რა იცის, მეუფე ილარიონმა ჯერ კიდევ 97 წელს, რომ ჩვენ რუსებთან წაგებული გვაქვს უდიდესი საინფორმაციო ომი. გავაგრძელებ. შარშან რუსეთმა ძლიერი დარტყმა მიიღო. ასაკურველია ნაგულისხმებია ქართული წმინდანებისგან, რომლებიც ისე არ აღიარებთ. გიორგი სააკაძე იყო მესია. იგივე მხსნელი. მთელი მსოფლიო იხსნა ინდოჩინელთა ბატონობისგან. მესია იყო. და რატომ იყო მესია? არგუმენტირებულად არის ნათქვამი. სტალინიც ორჯერ იხსნა მსოფლიო. პირველად ლენინისაგან, შემდეგ ჰიტლერისაგან. გიორგი სააკაძე ღმერთია. ჰიტლერი სიდიდეს იმიტომ არ ასწავლიან, რომ ხალხმა ვერ დაინახო სტალინი. ორი ძირითადი პრინციპია სამყაროში. პირველი იესო, მეორე სტალინი. მიზანი ამართლებს საშუალებას. იესო ამბობს, საშუალება თვითონაა მიზანი, მაგალითად სიწმინდე. სტალინის პრინციპი ქართველი კაცი გახდა. და ასე შემდეგ. ამას დანარჩენ შეგნებულად აღარ ვკითხულობ, იმიტომ რომ ჯერ ამ ეტაპზე თქვენ ადა მე თქვენ არ გიფრთხილდებით. ვაისასულიერო პირებო, მე რასაკვირველია უფრთხილდები იმ საზოგადოების ნაწილს, რომლებსაც ჯერჯერობით არ აქვთ ძალა, არა სწორი ინფორმაციები, რომ აქ დაწერილი ძალიან ბევრი რამ გაიგონ სწორად. იმიტომ რომ თქვენ დაუხშეთ ადამიანებს გული და თქვენ დაუხშეთ ადამიანებს გონება თქვენი დრაკონული წესებით. ღმერთმა უშველოს ჩვენს ერს და მე უბრალოდ მინდა უთხრა ნებისმიერ თქვენთაგანს. ჩემო ძვირფასობო, ჩემო კარგებო, ძალიან გთხოვთ, ნუ წარწყმდებით იქ, სადაც უნდა ცხონდეთ და დამიჯერეთ თქვენ ეს გემუქრებათ ტაძრებში. იმ ტაძრებში, რომლების წინამძღვრებიც არიან, ვაკონკრეტებ, იმ ტაძრებში, რომლების წინამძღვრებიც არიან ეს გამამაძაღლებული სამღვდელოება, რომელიც ვერ ელევა ღიფს, ვერ ელევა ფულს, ვერ ელევა ასეთასიან მანქანებს, და იღწვის აქეთკენ, აი ამ სამღვდელოების ეკლესიაში თქვენ იღუპებით, ადამიანებო. გამოფხიზლდით, კარგად დააკვირდით მათსაქციელებს. ყველა მღვდელი აუცილებლად წმინდანი უნდა იყოს. იმიტომ რომ შენ მღვდელო, რომელიც დგახარ და უდიდეს საიდუმლოს, წირვის საიდუმლოს ატარებ. ზიარების საიდუმლოს ახორციელებ. ადამიანებს ეუბნები, რომ უღირსად არ შეიძლება მიიღონ ზიარება. რამეთუ ზიარება არის ცეცხლი, ადამიანი არის თივა. თუ კი ეს ასეა, თქვენ წარმოგიდგენიათ ეს თივები რამხელად ცეცხლის ალში ხართ? ღმერთი ხო არ გიფარავთ იმიტომ, რომ ალდეთ და დაიწვათ ადგილზე. სანამ დროა, გამოფხიზლდით.
შეინანეთ და მიდით თქვენი დროის უზარმაზარ წმინდანებთან. მუხლი მოიდრიკეთ მათ წინაში, გული მოიდრიკეთ, შენდობას თხოვეთ. წაიყვანეთ თქვენი მრევლიც და მათი მაგალითებით აღზარდეთ. დიდი მადლობა ჩემს ერს, ქართველებს. ღმერთმა დაგლოცოთ, მოგცეთ გონება, ფხიზელი და მადლი ღვთისაგან. გაიხარეთ.